მშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია საავტორო გადაცემა „საცნობების საათი“. მე მისი ავტორი და წამყვანი ციცი გურიელი გახლავართ. მოგესალმებით ყველას ძალიან დიდი სიყვარულით და პატივისცემით. მივესალმები ემიგრანტებს, ძალიან ბევრი მყავს ახლობელი და სათითაოდ ყველას აბსოლუტურად, და მინდა ჩემი ძვირფასი სტუმარი გაგაცნოთ, არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელიც რუსთავიდან მეწვია და ძალიან ბევრი იცნობს ლიტერატურულ წრეებში ამ ქალბატონს. ეს გახლავთ ჟურნალისტი, ლექსებს წერს, მშვენიერი პოეტი გახლავთ, მესხეთ ჯავახეთის ლიტერატურულ კონკურს შოთას ლაურეატი, რამდენიმე ლიტერატურული კონკურსის პრიზიორი გახლავთ, მუშაობს რუსთავის სახელოვნებო და სპორტის სამსახურში, საშემოდგომოდ ამზადებს პირველ კრებულს გამოსაცემად, დაბეჭდილია არაერთ ლიტერატურულ ჟურნალ-გაზეთში და ალმანახში, და ეს გახლავთ ქალბატონი მაია მინდელი. დიდი მადლობა მაიკო მობრძანებისთვის, რომ აი ამ ხელა გზაზე გამოიარე და თან ძალიან დიდი კურიოზით მოაღწიე ჩემამდე. საცობები და ძღოლი, რომელმაც ქალაქის ქუჩები არიცოდა და რამის დაიკარგა ქალბატონი მაია, სადღაც წაიყვანა, მოიყვანა, მაგრამ ყველაფერი მშვიდობით დამთავრებულია. მივესალმოთ მაყურებელს და მსმენელს. დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ მოწვევისთვის. გაიხარდეთ. მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ამ შესანიშნავ გარემოში მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა. გაიხარე მაიკო, კეთილი იყოს შენი ფეხი ჩემ სტუდიაში, ჩვენ სტუდიაში და ჩემ საავტორო გადაცემაში. წარმატებებს გისურვებ. რა იცი, შეიძლება ენა მისე მიყივა მაიკო, რომ მე შემდგომში მქონდეს საკუთარი ტელევიზია. მერც მაქნას. ყველაფერი ხდება ცხოვრებაში. ესე იგი, მინდა საუბარი დავიწყოთ ჩვენ, მინდა მივმართო პირველ რიგში მსმენელს და მაყურებელს და ვუთხრა, რომ ქალბატონ მაია გახლავთ. ძალიან კარგი ქალბატონი, კარგი ყველანაირი გაგებით, კარგი დედა, კარგი ბებია, კარგი შემოქმედი, კარგი პიროვნება, მოქალაქე, ადამიანი, რა ვიცი. მადლობთ, დიდი მადლობა. გაიხარე ჩემო კარგო. მე როცა სტუმარს ვიწვევ, მიხარია ხოლმე, რომ შემხვდება შემოქმედი ადამიანი, იმიტომ რომ მე თვითონ შემოქმედი ადამიანი ვარ, რაღაცა საერთო ხაზები გვაქვს და კავშირები უხილავად, და თან ეს შემოქმედი ხალხი რაღაც სხვანაირად მიყვარს, სხვანაირი აზროვნების ხალხია და სხვანაირი გაქანების და ესეთი რაღაცა, მოკლედ მოაზროვნე ადამიანები მიყვარს და იმიტომაც მომიწვია ეს ქალბატონი ჩემს გადაცემაში. პირველი შეკითხვა, მოდი ესეთი იყოს მაიკო, რახანა ეს აზროვნებას შევეხეთ ახლა ჩვენ, ხო? აი რა არის ადამიანის პიროვნებად ჩამოყალიბებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძირითადი? ადამიანი როდესაც ყალიბდება პიროვნებად, აი რათვისებაა ისეთი, რომელიც ამ ადამიანად ჩამოყალიბებისთვის არის მთავარი და მნიშვნელოვანი? ალბათ პირველ რიგში ყველა ის მდგენელი, რაც კვეთაში არის აზროვნებასთან. კი ბატონო. ალბათ საკუთარი თავის გაცნობიერება. ჩვენ ახლა სოციალური არსებები ვართ და ურთიერთობების გარეშე შეუძლებელია. რა თქმა უნდა, ასე უცებ რომ დავფიქრდი ამ შეკითხვაზე. ის მთავარი ძირითადი ფასეულობების გააზრება, რაც მთავარია ადამიანისთვის ცხოვრებაში. თვითდისციპლინაც არანაკლებ მნიშვნელოვანი მგონია ამ პროცესში. პირველი გაცნობიერება, როდესაც ხდება ბავშვობიდან საკუთარი მესი, უდიდესი როლი აქვს მშობლებს, პედაგოგებს, რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი ჯამში უკვე ალბათ ქმნის პიროვნებას. მაინც ყველაზე მეტად ეს მე მგონია დანარჩენ ადამიანებთან ურთიერთობის, თანაცხოვრების საშუალება, უნარები და ეს ყველაფერი, რაც მე ამ ურთიერთობებიდან ამოიზრდება. რა თქმა უნდა.
აბსოლუტურად გეთანხმები, მაიკო. წერან მე ჩამოთვალე შენი ესე იგი ღირსეული მხარეები და მე მგონი დამავიწყდა იქ ერთ-ერთი სიტყვა, ერთ-ერთი შენი ესე შესამკობელი სიტყვა, რომ არის მაიკო ღირსეული ქართველი. რა თქმა უნდა, მე ყველა ღირსეულს ვეპატიჟები ჩემთან. ასე რომ ახლა არ შემეკამათო. მაიკო არის ღირსეული ქართველი. მოკლედ, აი რას ნიშნავს შენთვის ეროვნება? რა არის შენთვის ქართველობა? ბევრისთვის ეროვნება შეიძლება იყოს უბრალოდ იქ დაწერილი, ადრე იყო, ახლა აღარ იწერება. აღარ არის ახლა ჩამაწერილი. სამწუხაროდ, და რატო ამოიღეს ეს ჩვენიერი იყო იქ ეწერა ქართველი? ვისრას უშლიდა ხო? ვისრას უშლიდა ეს ჩვენი ქართველობა? საოცარი ხალხი ვართ მოკლედ რა. ეწერა თავისთვის, ვინ ვიყავით, რა ვიყავით, იყო აღნიშნული ქართველი. აი რას ნიშნავს მაია მინდელისთვის, აი ამ არჩეულებრივი ქალის, ქალბატონისთვის ეროვნება, ქართველობა? და თუ გაქვს მაიკო აქვე პატრიოტულ თემაზე შექმნილი ლექსები? ძალიან ცოტა. ცოტა. იმიტომ რომ როგორც დედაზეა ძნელი წერა, ისე მათემატიკაზეც. ეხლა გასაგებია. მე რა უნდა ვთქვა პრინციპში ისეთი ამ თემასთან დაკავშირებით? დიახ. რაც არ თქმულა, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან დიდი პასუხისგებლობაა და გამოწვევაც არის ერთგვარი. ჩვენ იმდენად ძველი და ტრადიციული ერის შვილები ვართ, რომ ფუნდამენტში გვაქვს ეს ტრადიციები, ბევრი რამ რაც უმნიშვნელოვანესია და ერთგვარად მიმართულებასაც განსაზღვრავს ჩვენ ცხოვრებაში იმ გზებს, რომლებსაც გავდივართ. ეხლა ამ კითხვაზე რომ საუბრობდით, რომ დავფიქრდი, რატომღაც აი სულ მაქვს შეგრძნება, რომ აი ეს ქართველობა არის ორპირ ქარში დგომა. ალბათ ეს მცირე ერებისთვის, პატარა სახელმწიფოს წარმომადგენლებისთვის არის დამახასიათებელი. აი უხილავია რაღაც, რაც არ გვასვენებს, რაც სულ პრობლემაა, სულ პრობლემა. არ გვასვენებენ ჩვენ, არ გვასვენებენ. ვიცით ჩვენი ისტორიაც, ვიცით დღევანდელობაც და ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და აი როგორც იმ სპორტის სახეობაში ახლა გამახსენდა ამანათ რბენაში, რომ უნდა გადავცეთ როგორც ძვირფასი ამანათი, ეს ნეტარი ტვირთი, ესტაფეტა მართლაც ჩვენ შვილებს. მომავალ თაობას. და ყველაზე მეტად ჩემთვის ქართველობა მაინც ჩვენს ენასთან ასოცირდება, უძვირფასეს ქართულ ენასთან, რომელთანაც ძალიან დიდ ვალში ვართ. მათა ხავერდების დაღმერთების ენასთან. კი ბატონო. რომელთანაც დიდ ვალში ვართ. ძალიან დიდ ვალში ვართ. მაიკო, წავიკითხოთ, აი რომელი მე, რა ვიცი, რომლით დაიწყებ შენი შემოქმედება, გავაცნოთ მაყურებელს. კი ბატონო. რა კი დედა ვარ. კი ბატონო. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის ქალის ცხოვრებაში. დავიწყოთ მაშინ დედის ლოცვით. მნიშვნელოვანი კი არა, უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ თითოეული ქალი მაგიტოა გაჩენილი დედამიწაზე, რომ იყოს სიცოცხლის საწყისი. დედა იყოს. დედის ლოცვა. კი ბატო. შენს დედის ერთას გაფიცებ. შროშანო, დედა ღვთისა. ჩემს დედის ერთა ნატრის ხეს ფარავდე ყოველ სისხამ. ოცნება ცხადა თუ ქციე, დანაპირები ფიცად. ჩემი ლოცვების სამიზნეს ძალა მიეცი შვიდ გზის. შენც დედა ხარ და გამიგებ, შენც დედა ხარ და იცი. გადააქციე ნელსიოდ მის თავს მბრუნავი ქარი, რაც სულზე დარდადესიოს ორივეს გაგვიყავი. სამშობლოს არსად გაექცეს, იტვირთოს რაც ვერ ასცდა, ცეცხლი ერჩივნოს ნაკვერჩხლებს, სიმშვიდეს ღელვის განცდა. შეუმსუბუქე მანძილი, გზა სევდა მინანქრული, სიყვარულისგან დაღლილი გადაურჩინე გული. ყველგან ატარე მშვიდობით, ეპოვნოს რასაც ეძებს,
თვალი მიეცი შვილდოსნის, დუმილის სიბრძნე თევზის, არსად მიმყოფო დევნილი, ტკივილით დაღდასმული, იცოდეს ზოგჯერ წერტილი, არ არის დასასრული. ვერ დააჩოქოთ მართალი, ცხოვ შენ შვილს და ჩემ სუფალს, რომ გარდა დედის საფლავის, არსად უმტყუნოს მუხლმა, იმედიანი დაბერდეს, თუნდაც ვერ გავხდე მოწმე, ჩემთვის დანთებულ სანთელზე ცრემლის ნაპერწყლით მომწვდეს. შენს დედის ერთაც გაფიცებ, გაფიცებ შვილის ნაბიჯებს, ღვთისმშობელს კადრე ფიცი, ბრცხვენია, მაგრამ გაფიცებ, მიხედი ამ ჩემს ნატრის ხეს, შენც დედა ხარ და გამიგებ, შენც დედა ხარ და იცი. არა, ჩაულებრივია, დიდი მადლობა მაიკო. მადლობა თქვენ. მართლა არა, ჩაულებრივია. აქ კიდე დიდი სხვა ჩაულებრივი დედაც არ არის ნაგულისხმები, უფრო დიდი სიღრმე აქვს, მაგრამ ახლა ლექსის გარჩევა გამოგვივა, ამიტომაც არის ეს ძალიან მაღალ იმაში აყვანილი გაქვს რანგში. თვითონ ეს განცდა დედის. შემოქმედი ადამიანები ყოველთვის მაგალიც კი არა, წინაპრებს მის წინაპარს, მის იმ ადამიანებს, რომლებიც დღემდე ჩვენი სათაყვანებელი ადამიანები არიან და კლასიკოსი მწერლები ქვიათ, ყოველთვის ვავლებთ პარალელს იმ დროსა და ჩვენ დროს შორის, აი ახლანდელ დროში არსებულ შემოქმედ ადამიანებს შორის, ხო? აი შენი აზრით, აი ამ პარალელების გავლების დროს, ალბათ შენც გაგივლია ეს პარალელი, ხო, რა თქმა უნდა, ხო? აი ეს პარალელები თავისთავად ხატავენ თანამედროვე შემოქმედის პორტრეტს, ხო? აი ეს შენი განწყობილება მინდა გადმოსცე. ძალიან საინტერესო შეკითხვაა, მადლობა ციცი. კი, ჩვენ წერან ეროვნებასთან დაკავშირებით, ქართველობასთან დაკავშირებით ვახსენეთ, რომ როგორი უძველესი ერი ვართ და გარდა ამისა გვაქვს, მე ვიტყოდი, უდიდესი ფუფუნება ჩვენი ლიტერატურული წარსულის სახით. ეს ხა არ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ ერთი დიდი საგანზურია. რა თქმა უნდა. მართლაც. რა თქმა უნდა. ისეთ კლასიკოსებს ედგას დღევანდელი ლიტერატურაც. კი ბატონო. რომ შეუძლებელია იმ ფუნდამენტს მოსწყდე, ის გავლენა არ იყოს, გავლენა კარგი გაგებით, ცხადია. ახლა არ ჩამოუთვლი, არ ჩამოუყვები ჩვენს კლასიკოსებს დავშათ, საიდან მოვდივართ. რა თქმა უნდა, მე ახლა სამი გადაცემა არ გვეყოფა. დიახ, შეიძლება მეტიც დაგჭირდეს. რა თქმა უნდა. აი ახლა ათეულობით უძვირფასესი ფრაზა თუ სტროფი ამომიტივტივდა, მაგრამ აი ესე ყველაზე ზედაპირზე უცებ ამოვიდა ანა კალანტაძის შესანიშნავი ერთი პაწაწინა სტროფი, აი არ ვიცი რატომ გამახსენდა. აბა, მიყვარს ძალიან. უზენაესო შენია ნება, მაგრამ რა ისთვის ესე კირთება? რა მოგაფიქრა ვარდის ტოტებზე წისქვილის ქვების ჩამოგიდება? ციცი, აი როდესაც ამის შთამომავლები ვართ, აი რა როგორ შეიძლება მოისვენო? როგორ შეიძლება რომ არ განვითარდე? დიდი სიხარულით მინდა აღნიშნო, რომ შესანიშნავი თანამედროვე წერლები ყავს, რომლებიც არ ერიდებიან ექსპერიმენტებს, ეძებენ ახალ ფორმებს. გვაქვს ახლა ჩვენ იმის ფუფუნება, თუნდაც ფეისბუქის საშუალებით კიდევ გავეცნოთ ერთმანეთის, გავეცნოთ ერთმანეთის შემოქმედებას, კი ბატონო. კრებულებით საბედნიეროდ ბევრი გამოდის და იმდენი ახალი რამ ინერგება, იმიტომ რომ ამოზრდილი აი ამ ჩვენი ტრადიციული ლიტერატურიდან იმდენად მდიდრები ვართ, რომ ძალიან დიდია გასაქანი იმისთვის, რომ როცა არის ნიჭი, საამაყოთ მდიდრები ვართ. დიახ, დიახ. როდესაც არის ნიჭი,
მან იპოვოს რაღაც ახალი, დადოს ახალი შედეგი და თქვას თავისი სიტყვა და მე მიხარია, ძალიან მიხარია, ბევრთან მეგობრობ ახლოსაც, რომ არსებობენ წერლები, რომლებიც ამას აკეთებენ ძალიან დიდი წარმატებით. დიდი მადლობა არჩეულებრივი პასუხისთვის და კიდევ მინდა ლექსი. კიდევ გვინდა ლექსი. აუცილებლად. საშემოდგომოდ კრებულს გამოსცემს ქალბატონი და საზოგადოება გაეცნობა მის შემოქმედებას. იმედია, რომ არაფერი პირუმშოს გაჩნდება, არაფერი შემიშლის ხელს. კალამი გატყდა, დარჩა ფურცელი, ზმნა დარჩენისთვის საუღლებელი. სიტყვები, რასაც ვერ გავუძელით, დაერთმანეთი, ცივი კედლები, ფუჭის კრიალი, ძველი ტკივილის, როგორც ფილაზე ბროლის დაცემა. მე არქაული მითის გმირივით უნდა დავბრუნდე გადასარჩენად ამ სიყვარულის. შენ ხომ მალავდი, შენ ხომ ყოველთვის ძალის ძალათი, ამბობდი სიტყვებს უმისამართოს ცარიელს, უკვე რაც ვერ გამართობს მოსიარულეს ბნელ დერეფნებში. ალბათ ამიტომ ისევ ვნებდები დამძიმებული საყვედურებით, ვცდილობ და მაინც ვერ გეუბნები, რომ უმთავრესი დანიშნულება ამ სიყვარულის იყო სიმართლე, იყო დანდობა და მიტევება, რაც უფრო მეტი არის იმაზე, რაც ვერ გადარჩა, რაც არ მთელდება. კიდევ ერთი წავიკითხოთ. კეთილი, კიდევ ერთი წავიკითხოთ. მე მინდა, რომ მაყურებელმა რაც შეიძლება უკეთ გაგიცნოს აი ამ შენი არაჩვეულებრივი შემოქმედებით. იყოს მაშინ ეს საფრის ლექსი. ბატონო. ხო, უნდა ვთქვა ჩემს სამწუხაროდ, რომ ვერაფრით ვერ ვსწავლობ ჩემს ლექსებს ზეპირად და ვარ ხოლმე ასეთ უხერხულობაში და თეთრი შურით მშურს ჩემი მეგობრების, ვინც იციან. ეს არ არის პირველი, რაც არ ხარ უფრო სწორად პირველი, ვისგანაც მესმის, იმიტომ რომ ხშირია, როდესაც პოეტები წერენ ლექსებს, ბევრი ვერ სწავლობს თავის საკუთარ ლექსს. კი, ასე. არაფერი არა ამაში გასაკვირი. ციფეღამეა, დეკემბერი, თოვლის წინა დღე. მოწყენილ კედლებს ნახატები გულში ჩაუკრავთ, შენს სიზმრებს ვიწერ, მაგ გასაშრობ დარდებს დილამდე. ოთახში ფრინავს უძილობა, თეთრი ღამურა. ვერ შევიცვალეთ, ისევ ვირგებთ ნაცნობ კაეშანს, თოვლცველოდებით სიწმინდით, რომ გადაგვარჩინოს. სანამ ზამთარი ღრუბლის მწევრებს თოვლზე დაგეშავს, ასეთი ცხადი, ასე ცივი, ასე საჩინო, მანამ ჩემამდე იძინებენ მოგონებები და მთვარის ბადით ჭერში ვიჭერ სევდის ჭრიჭინებს. ეს ღამეები, გათოშილი ზამთრის ვნებები, თვალს არ ხუჭავენ, მეძინება და ვერ ვიძინებ. წამოვა თოვლი, სულთათანა მიმკრთალ დეკემბრის, ფიფქის ფრანების დაუთვლელი, თეთრი ამალით. ზამთარს დაკარგულ, ჩაგუბებულ ხმით დღავეხებით, ვეხებით ფიქრით, დავიწყების ფრთხილი კანკარით. დაეახლა, ერთადა ვართ, ისე მარტო ვართ, რა შემზარავი სხეული აქვს ზამთარს უთოვლოდ, როდესაც მოთოვ სახელები, ვინც მიგვატოვა, ფიფქის ფრანებზე წაწერილი უნდა ვიპოვნოთ. ციფეღამეა, დეკემბერი, თოვლის წინა დღე, თეთრი ღამურა, უძილობა, ჭერში, დილამდე. არაჩვეულებრივია, რა ლამაზი სახეები გაქვს და კაი მიგნებები გაქვს და აქ მინდა ვთქვა, რომ არა მარტო წერ შენ ლექსებს, არამედ ძალიან კარგად გამოგდის ასევე სხვისი ლექსების კითხვა და ვიდეო რგოლების შექმნა, ხო, აი ამ ლექსებზე, მუსიკის თანხლებით და დეპ აი ამ სოციალურ ქსელში. Ну, ახლა უკვე მე რამდენად ვახსენეთ ეს სოციალური ქსელი, ვახსენეთ, ჩვენი ცხოვრების ნაწილია და ადამიანი არ მეგულება, ვინც ახლა ამის გარეშე ცხოვრობს, ხო, ნუ ბავშვებიც კი. კი, რა თქმა უნდა, ხო. და მე მინდა ახლა ასევე შენს ლექსებს კითხულობენ არაჩვეულებრივად და შენიერ ვიდეო კლიპები გამოდის და მე მინდა ვაჩვენოთ მაყურებელს
რომელი კლიპი ვაჩვენოთ? ჯოლიძის ჩერო? ჩერო, ჩერო, რომელსაც კითხულობს მსახიობი ჩემი მეგობარი ზვია დოლიძე. ზვია დოლიძე კითხულობს. ხო და აი ახლა ვნახოთ აი ეს ვიდეო რგოლი. ჩემო დაკარგულო თავო. ფიქრის აიშენე ჩერო. წადი არ შეჩერდე წამო არც თუ ისე მშვენიერო. არ გადაეჩვიო ტირილს, ცრემლი არ შეიშრო თვალო, ეს გზაც ურემივით მიდის, იქნებ მართალს გადაყვაროს. ჩიტებს ნუღარუნგრევ ბუდეს, ბედის მრუდზე მრუდე ხელო, ისევ ამოხეთქე დილის ნაღამევი შუქის ველო და უდრო განთიადო, კაც რომ დარდის ღველფით კვებავ. ჯერ არ დამარხულო მკვდარო, მკერდზე გადაიმხე დედა, შენ ვერ კი არ დაბრუნდე სიყვარულის თეთრო ღვარო, ვინძლო გულში დაგიგუბდე, ვინძლო ვეღარ გადამღვარო, მარტით დაეწი აპრილს იქნებ ბედიც გამოჭედო, ჩემო სულის შუქო მთვარევ, მშრალ ჭაში არ ჩამახედო. ნაფიქრს გალავანი ურტყი, ფქვილს ნუ დაიშურებ ქარო, ზათქით ჩამოშალე მთები, სხვასთან დარჩენილო ქალო, მთები, მოგონების მთები, წიწკანების ფრთებით მორთე, ვიდრე ჯერ არ არის გვიან, ღამე სიზმრიანი გქონდეს, ის კი შორს იქნება ვისაც ენდე, დაპირდი და ანდე. ფიქრს ნუ გაუგზავნი მზიანს, ჯობს გულიდან გადახარდე. ნორც ნაოცნებარის ბეღელს კარს ნუ ჩამოაგლეჯ მძიმეს, რაქნას კაცია და სუსტი, მამა თვის ხატად კი ქმნი და უშრე საფეთქელზე ოფლი ხედავ, ვაგლახია მოსთქვამს, ჯერა მრუდე წუთისოფლის ფიცში ღმერთის, დედაც რომ ხავს, თუმცა შენს გასუსულ იმეც ერთი ხელის დაკვრით მოკლავს. თავზე არ დამენგრეჭერო, ისე ძლიერი ვარ, მიჭირს ახლა არაფერზე ვწერო, ყველაფრისგან დაცლილ ნიჭით ვწერო ტირიფების დარდზე. სხვაგან რომ უნდოდათ გაზრდა, თვალში ჩავარდნილი ბეწვო სხვა ხელმა გიპოვოს ახლა. სხვა ღიმილმა გითხრას, მშვიდად მოფრინდება შენი წერო. შენც კი არ მანაღვლებ ახლა თავზე დაქცეულო ჭერო, რადგან ჩემი თავი ვანდე მას სიმხდალის მღვრიე ზღვაში, ვინც ვერ გავიმეტე სხვისთვის მაინც ამერია ზღვაში. ვერც ამ ლექსით მივალ მასთან, ვიცი ამ ლექსშიაც წამშლის. ჯიბრით ნაშენები მოვა ჩემში, ვით საკუთარ სახლში. გამარჯობა ჩემო თავო, ყველაზე გულწრფელო მტერო, სული არ გადაუნერგო მას, ვინც წაგიშალა ჩერო. დავბრუნდით ეთერში, არაჩვეულებრივად კითხულობს, როგორი ხმა აქვს ამ მსახიობს, არაჩვეულებრივი ზვიადი და პოეზიის შეგრძნებაც. კი, კი, ნამდვილად, ნამდვილად. და მინდა გავაგრძელო ახლა ჩვენი საუბარი მაიკო. დედა ხარ, ბებია ხარ, საზოგადოებაში ძალიან ჩართული ხარ, აი ჩვენ ვახსენეთ, რომ ქალბატონი მაიკო ბრძანდება რუსთავის სახელოვნებო და სპორტის სამსახურში და ალბათ ძალიან დიდი და ხშირი შეხება გაქვს ახალგაზრდებთან. გიწევს, ხო? აი, ორიოდე სიტყვით ეს შენი სამსახური რას მოიაზრებს და აქედან გამომდინარე მაქვს მე მორალზე შეკითხვა გამზადებული. კი ბატონო, ჩემი სამსახური არის სახელოვნებო სპორტისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრი, რომელიც მოიცავს სახელოვნებო მიმართულებებს ქალაქში. ეს არის მუსიკალური სკოლები, სამხატვრო სკოლა, სხვა კულტურული ცენტრები, კულტურის ცენტრი, ახალგაზრდობის საქმეებს ძალიან დიდი მასშტაბური პროექტები მიმდინარეობს ჩვენთან. ახლახანს ჩატარდა სულ პირველად
შესანიშნავი ფესტივალი, კონკურსი, ქართული ქორეოგრაფიული კონკურსი, რომელმაც ძალიან ლამაზად ჩაიარა. უამრავი შემოქმედებითი ჯგუფი მონაწილეობდა. აუ უკაცრავად, აი ამ კონკურსზე მარტო რუსთავის? არა. საერთაშორისო? არა, საქართველოს. საქართველოს მასშტაბით? კი ბატონო, საქართველოს მასშტაბით იყო. ფესტივალი ქართული. აჰა, ფესტივალი ქართული. კი ბატონო, და ქორეოგრაფიული ფესტივალი და ჩემი სამსახური, როგორც უკვე აღნიშნეთ, ახალგაზრდობის მიმართულებითაც ძალიან ბევრ პროექტებს, სასარგებლო პროექტებს ახორციელებს და ზოგადად ჩარდღა მე HR-ად მუშაობ, პროფესიით ჟურნალისტი ვარ, მაგრამ ამჟამად და ბევრი წლებია ვმუშაობ HR-ად, მაგრამ რა თქმა უნდა, შეხება მიწევს და ამ შეხებას არაფერი არ შობს. ძალიან სასიამოვნო ახალგაზრდებთან ურთიერთობ, ჩვენს ნიჭიერ განათლებულ მომავალ თაობასთან. და მე იმიტომ დავსვი ეს შეკითხვა შენ სამსახურთან დაკავშირებით, ვინაიდან მე ვიცოდი, რომ მქონდა ურთიერთობა და შეხება ახალგაზრდებთან, ძალიან ბევრთან. და მინდა, მაინტერესებს, იცი რა, მაიკო, აი შენი აზრით, არის თუ არა საზოგადოებისთვის მორალი ის მნიშვნელოვანი თამასა, რომლითაც განისაზღვრება სახე შემდგომ? აი ახალგაზრდები არიან თუ არა ის პიროვნებები, აი შენ ვისთანაც გაქვს თავ დაუშვათ ურთიერთობა, მომავალი თაობა ზოგადად, ხო? აი როგორი ახალგაზრდობა მოდის სამომავლოდ საქართველოში? არის თუ არა მორალი საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი სიმაღლე, როგორც თამას? მნიშვნელოვანი კი არა, მე ვფიქრობ ერთ-ერთი, ალბათ აუცილებელი, ყველაზე ალბათ უმნიშვნელოვანესია. თუმცა მორალი ძალიან ისეთი ზოგადი მყიფე გაგებაა, იმიტომ რომ მოქნილია მისი საზღვრები, ვინ სადღუწესებთ. მე მაგალითად ასე ვაფასებ ხოლმე ამას. ხარ მარტო ოთახში და როცა ვერავინ მხედავს, აი რას აკეთებს მაშინ ადამიანი, როგორი ქცევა, აი ეს საკუთარ თავთან დარჩენი. კი, როცა ვერავინ ვერ დაგიჭერს, ვერ დაგასმენს, ვერ მოგთხოვს პასუხს, ანუ ეს თამასა ჩემთვის სწორედ მან გადის, რომ იმაში გამოიხატება, რასაც სადაც აწესებს ადამიანი ამის საზღვრებს. და ყველა ის ქცევა და გადაწყვეტილება, რომელსაც ღებულობს ადამიანი თავისი მორალის საზღვრებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, განსაზღვრავს მის პიროვნებას. ახალგაზრდებს რაც შეეხება, ეხლა ჩვენ ძალიან აჩქარებულ დროში ვცხოვრობთ. ჩვენი ახლანდელი თაობა, ჩვენი შვილების, ასე ვთქვათ, ციცი უკვე ბევრად განსხვავდება მომავალი ყალიდელი დღეს საქართველოსი. ჩემი 5 წლის შვილიშვილი კიდე უფრო განსხვავდება ჩვენგან. ეხლა ეს კურიოზული მომენტი, საოცრებებიანი ან ბავშვები, ასეთ კურიოზული მომენტი გამახსენდა ჩემი შორეული წარსულიდან. ჩემი ვაჟი, რომელიც ეხლა ზრდასრული ადამიანია და მამაა თვითონ, თვარცდები მეორე კლასში იყო და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შორის 20 წელია სხვაობა და თვლიდი, რომ ძალიან ახლოს ვიყავით ასაკით და ფასეულობებით, მეორე კლასში მოვიდა სკოლიდან და მეკითხება: დედა, რა არის ლენინი? და მე მაშინ შევიგრძენი ამ თაობებს შორის სხვაობის მნიშვნელობაც და შოკი მქონდა ერთგვარი, რა არის, მეუბნება და მივხვდი, რომ ვერაუხსნიდი ვერაფრით. ჩვენი ახალგაზრდები ძალიან კარგები არიან. მე ვფიქრობ, რომ მეტი ცოდნის შეძენა და მიღება არ იქნებოდა ურიგო, თუმცა ეს თაობა საკმაოდ მიუბრუნდა წიგნს და სწავლობენ. არის მათში რაღაც ისეთი ქარიზმატული თავისუფლება, რომელსაც ალბათ
დრო გარკვეულ ჯანსახს ადავებს, ამოსდებს. Ну, ეხლა რა თქმა უნდა, უხდება ახალგაზრდობას ეს ბობოქარი ხასიათი და მე ვუსურვებ ყველა ახალგაზრდას მიიღწიოთ თავისი მიზნებისთვის და რაც მთავარია, ეცხოვროთ იმ მორალით, რომელიც მათთვის არის მართლა უმთავრესი და ნამდვილად ორგანული. რა თქმა უნდა. Да, საზოგადოებაც машинаა. ზუსტად რა თქმა უნდა, ჯანსაღი, როდესაც მაღალი მორალის მქონე ახალგაზრდები მოდიან, ხო? მაიკო, ჩვენ დაგვრჩა კიდე ცოტა დრო და ერთი ლექსი მინდა კიდე წავიკითხოთ თუ შეიძლება. კეთილი ახალი სიზმარი. კი ბატონო. ვიღაცის ცხოვრება გამოვაღე, როგორი სასტიკი ორპირია. გემო გავუსინჯე, ბევრჯერ ნაგემს და ჩაკპეჩილები მომტერიან მისი შფოთვები და ნაქურდალი წინაცხოვრებიდან ლურჯი ქვები. შიში ხელი რომ გავუყარე იმ ხელკავისთვის დავისჯებ. ლოდინის თოკიდან ჩამოხსენი და ვუცინე ყველა რეალია. მისი სულის ტიტრის გამოკლებით სხვა არც არაფერი მინანია. როგორ ამოვყავი მის თავს ხმაში თავი ვერაფრით რომ გავიგონე, მელნად ქცეულ თვალებს უმალავდი ქაღალდის ფიქრების საპირწონედ. სხვა სახლში დავბრუნდი, უცხო მესთან, კარის იქით სახლი აღარ დავხვდა, ზღურდით იწყებოდა, მთავრდებოდა, უჩემოდ იმ ჩემ სახლს, რაც გადახდა. დავრჩი ღია ცის ქვეშ, გაზაფხული, დამუნჯებულ პირში ჩავიჩურთე. ვისორ პირში ახლა სხვა დაბმულა, ათამაშებს ჩემი შუშის წუთებს. ზურთთან ზურმუხტებით გაწყობილი, გდია ფეხსაწმენდი, წვანე ჩვარი, ვინმე ვინც ჩემს დარჩინა მყოფია, მოვა მომახარებს, მოგისწარი. ამ სიჩუმეს კაუჩს ის გამოსდებს, ესვრის ღურბლის იქით დამბალ სივრცეს, ჩემი თმენის დამფრთხალ ნიამორებს, სივრცის ქარაფებზე შემოჰკიდებს. მე კი მეძინება ზურმუხტებზე, სიზმრის უსიზმრობას რომ ვუშველო, სანამ ახალ ძილს შევიბრუნებდე, მოდი, გამავიძე ღვთისმშობელო. არაჩვეულებრივი გოგო. უკაცრავად. არაჩვეულებრივი გოგო ხარ, ბაიკო. ეხლა, ესე იგი, შენ ბრძანდები ჩემს ავტორო გადაცემაში სათნოების საათი. ძალიან ხშირად ბოლო კითხვათ მაქვს ხოლმე აი ამ სათნოებასთან დაკავშირებული შეკითხვა ჩემს სტუმრებთან. და რა ხან შენ შემოქმედი ადამიანი ბრძანდები. წერალი იქნება თუ ნებისმიერი მიმართულების შემოქმედი იქნება, სულ ერთია. აი შემოქმედი ადამიანისთვის რამდენად შემოქმედი ადამიანი უფრო სწორად, რამდენად მსახურია სათნოების შენი აზრით. ჩვენ სათნოებას ვემსახურებით თუ არა? ძალიან საინტერესო შეკითხვა. ვემსახურებით კი არა, მეტიც. ცი ბატონო. თვითონ შემოქმედება, ხელოვნება არის სათნოება. დია. რაც არ უნდა, როგორ ვთქვა, ხისტი, ბრუტალური, უხეში ფორმით იყოს გადმოცემული ნაწარმოებში, წერლის სული, ხატვის სტილოზე, ხატვის სული, მუსიკაში და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში მე მაინც მიმაჩნია, რომ ის მიზანი, რომლისკენაც მიდის, რასაც გვაძლევს ესა თუ ის ნიმუში ხელოვნების, აუცილებლად სათნოა და ემსახურება კიდე სათნოებას. მე ასეთი ორი შემადგენელია, იცით, ჩემთვის. ნებისმიერი ხელოვნების ნაწარმოები ფიქრობ, რომ ან გვასწავლის, ან გვეხება. ან ორივე ერთად, ან ორივე ერთად და აი ეს შეხების მომენტი, რომელიც გზრდის კიდეც, ხო? როდესაც აი წარმოვიდგინოთ ერთი წუთით, ჩემთვის ახლა ხელოვნება არის საგამოფენო დარბაზი, გამოფენა. მივედით გამოფენაზე და აი მაიამ წარმოაჩინა, ტილოზე გადაიტანა თავისი შემოქმედება, ციცი, თავისი შემოქმედება მავანმა, მავანმა, მან და მივდივართ და ვათვალიერებთ, ეს არის ხელოვნება. ჩვენი შინაგანის გამოტანა, რა თქმა უნდა, ვცდილობთ გამოვიტანოთ ის, რაც უკეთესი გვგონია ჩვენთვის, ჩვენში.
და ვცდილობთ ისე მივაწოდოთ და იმ ფორმით, რომ გავაუკეთესოთ ადამიანში ადამიანური საწყისები და უპირობოთ, რა თქმა უნდა, ხელოვანი შემოქმედი ემსახურება სათნოებას. ბევრ სხვა რამესთან ერთად. მადლობა უფალს, რომ ემსახურებით სათნოებას. მაიკო, ჩემი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, ძვირფასო ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, არაჩვეულებრივი პოეზიისთვის. და მე შენთან ერთად მინდა დავემშვიდობო ჩემს ერთგულ მაყურებელს. დიდი სიყვარულით ვუსურვო ყოველივე კარგი ბედნიერება სიმშვიდე ოჯახებში, სიყვარული რაც თავარია, ურთიერთგაგება და აი ქართველობის, რწმენის ძალიან დიდი დოზით, მოჭარბებული დოზით შეგრძნება. რომ როდესაც ამას გრძნობს ადამიანი, რომ ქართველია, მე ასე მგონია და მწამს, რაღაცა შენი ეროვნება, განსაკუთრებულია ეს ქართველობა, ყოველთვის ამას ვამბობ. არანაირი უფლება არ აქვს, რომ ქვია უკვე ქართველი, შენ რაღაცა სხვანაირად იცხოვრო. მოკლედ, მეორე გადაცემა დავიწყეთ, მგონი, ამით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ, ძალიან მიყვარხართ. მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, ძალიან საინტერესო კითხვები იყო. მადლობა თქვენს მაყურებელს. დაყვამდით. წარმატებით.